კახეთის მოსახლეობისთვის ერთ-ერთ უმთავრეს პრობლემას სტიქიური უბედურება წარმოადგენს, რის გამოც ხშირ შემთხვევაში მთელი წლის ფოსავლის განადგურება ხდება. სადაზღვევო კომპანიების მიერ შეთავაზებული პირობები გლეხებისთვის ერთი შეხედვით მიმზიდველად გამოიყურება. თუმცა როგორც მოსახლეობა ჩვენთან საუბარში აცხადებს, სტიქიის შემდეგ მიყენებული ზარალის ანაზღაურება აღარ ხორციელდება. რა პირობებს მოიცავს ფერმერსა და სადაზღვევო კომპანიას შორის დადებული ხელშეკრულება და რას ამბობენ თავად ალდაგის წარმომადგენლები? ლალი დავითაშვილის სიუჟეტიდან გაიგებთ. დაეყვა ვენახი დემეს ეტყვა, ადამი დემეს ეტყვა, თუ რაღაცა იყო დამეს ეტყვა და რა გამომივიდა. კახელმა ფერმერებმა მოსავალი დააზღვიეს, თუმცა სტიქიის მოსვლის შემდეგ განადგურებული მოსავლის საკომპენსაციო თანხას არავინ უნაზღაურებთ. კახელი ფერმერი ნოდარ რუაძე ყვება, რომ 30 ივნის მოსულმა ძლიერმა ეტყვამ ვენახი და ატმის ბაღი მთლიანად გაუნადგურა. ნოდარ რუაძეს მოსავალი სადაზღვევო კომპანია ალდაგში აქვს დაზღვეული. რუაძე ამბობს, რომ კომპანიის წარმომადგენლები მასთან სტიქიიდან 3 კვირის შემდეგ მივიდნენ, თუმცა კომპენსაცია ფერმერს დღემდე არაუღია. ვენახი დასეთყვილი იყო 50-60% და შეაფასეს 17%. ატამი დამესეთყვა 50%, 3 კვირის შემდეგ მოვიდა, ზედ ატამი აღარება. ეხლა მეუბნებიან, აბა სად არის ატამი? აბა რა დაგესეთყვა? დასეთყვილი ხო ზედავი ჩამოვიპა. ზედავი ჩამოვიპა, გაევარდა, დაბლა დალპა, სადღა არის? ელა მაგით იმართებიან და აბა სად არის ატამი? სადაზღვევო კომპანია ალდაგის მიერ ასანაზღაურებელ თანხას დიდი ხანია ელოდება გურჯაანის რაიონის სოფელ ჩუმლახში მცხოვრები ოთარ რუაძეც. ფერმერები ამბობენ, რომ აგროდაზღვევის ხელშეკრულებები სადაზღვევო კომპანიების ინტერესების გათვალისწინებით არის შედგენილი. რამდენიმე დაზარალებულის ინტერესებს ადვოკატი ირაკლი უტიაშვილი იცავს. მისი თქმით, ფერმერები ხელშეკრულების პირობებს კარგად არ ეცნობიან და პრობლემას სწორედ ეს ქმნის. დავრეკეთ ხერხადე, დავრეკეთ და იმათ მოინიშნე. მოიდნენ 28 დღის შემდეგ მერე, რომ იმ შემდეგ წვიმები იყო, ქარიშხალი იყო, რამე ვენახ ის წვრილი მარცვალი ამე გააყრეინა რამე, მაგრამ აიღეს დაბალ პროცენტში. ფერმერმა ამით მიიღო ინფორმაცია, რომ ხელშეკრულებაში ეს იქნება, ეს პირობა, მაგრამ შემდგომში, როდესაც უკვე ხელსაწერს ხელშეკრულებას, უმეტეს შემთხვევაში აღარ ეცნობიან ფერმერები დეტალურად. ზოგიერთ ფერმერს პრობლემას ხელშეკრულებაში ჩაწერილი ის პუნქტიც უქმნის, რომლის მიხედვითაც ხელშეკრულება ხელმოწერიდან მე-4 დღეს შედის ძალაში. აგროდაზღვევის პროექტის მენეჯერი ლევან მაღრაძე ამბობს, რომ თუ ფერმერები სადაზღვევო კომპანიის შეფასებას არ ეთანხმებიან, მათ შეუძლიათ კერძო შეფასებას მიმართონ. ერთჯერობით ანაზღაურება არ დაწყებულა, იმიტომ რომ პროცედურულად ხდება ჯერ საბაზრო პუნქტის დადგენა. შესაბამისად ისიც ვერ მოხდებოდა, რომ ვინმე სანაზღაურებას არაძლევენ რაღაც მიზეზით. შეიძლება უცხოთ თანხები ჩარიცხოს ანაზღაურებს დაიწყება ალბათ აგვისტოს ბოლოდან. დაზარალებული კახელი ფერმერების პროტესტს სადაზღვევო კომპანია ალდაგის ქონებრივი ზარალების მართვის დეპარტამენტში გამოეხმაურნენ. ჩვენები იმყოფებოდნენ შემთხვევის ადგილზე. შემოწმების აქტი შედგა, რუაძე ზიანის შედენობას არ დაეთანხმა, ჩაატარა ექსპერტიზა ზიანის შედენობასთან დაკავშირებით. საბოლოო ჯამში ჩვენ ეს ექსპერტიზა მივიღეთ რუაძისგან, განვიხილეთ და ჩავთვალეთ, რომ საჭირო იყო დამატებითი ექსპერტიზის დანიშნა. ექსპერტიზის დადგენილი თანხა რაც იქნება საბოლოო ჯამში, იმ თანხას აუნაზღაურებთ. კახელი გლეხები კი განადგურებული მოსავლის საკომპენსაციო თანხების ანაზღაურებას ამ დრომდე ელოდებიან.